გამოდის რომ ორი წამი გჭირდება 60 კილომეტრი სიჩქარით მოძრაობის დროს შენ გჭირდება ორი წამი რომ დაამუხრჩო და აი ამ მანქანას არ დაეჯახო. ანუ უნდა იმოძრაო მინიმუმ 30 კილომეტრი სიჩქარით რომ უკან მიმოვალ წინმოვალ მანქანას. გასაგებია რომ აქედან ვიღაცა ჩაგიხტება უყურე ჩაგიხტა ვიღაც, ჩვენთან ვინმე გაგაჩერებს ეგრე. ჩაგიხტა ვიღაც. რო ჩაგიხტა შენ, ამას ვერ ამტკიცებ თუ კამერებმა არ გიშველა. თუ ეჯახები გესმის, შენ ტყუი ხარ. კი. იმიტომ ტყუი ხარ რომ მოა პატრული გეტყვის, მო შენ დისტანციაო, ტელემები აგიდე ხარ. ამიტომ უკინდან დამჯახებელი ყოველთვის 99%-ში ტყუის ჩვენთან. ვერც ამტკიცებ რომ ჩაგიხტა ეს მომენტი ვიღაცა. და არადა ფაქტი სახეზია რომ შენ დაეჯახები ვიღაცას. ამიტომ არის რთული აი ამ შემთხვევაში და ნელა ასაჭირო სიარული. ეხლა ეს 30 მეტრი რო გითხარი მე დასახლებულ პუნქტში დაუსახლებელ პუნქტში ეს არის სიჩქარის სიდიდის ტოლიო. ეს მის 90 კილომეტრიან ტრასაზე უნდა კონდეს 90 მეტრიო. გამიგე რომ შენ შეძლო იქამდე დამოხრუჭება, ჩარა მიდიხარ დიდი მანძილია და შენ ესე იგი დიდი მონაკვეთი გჭირდება რომ დაამოხრჭო და არ დაეჯახო. ამ ოთხივე ბილეთს ჩვენ ამას ჩავწერთ წამებში. აი ეს ხო გაიგეთ 16 მეტრი წამში. წამში. 60 კილომეტრს იმას უნდა მოგეს. ავტომობილს აქვს თავისი სამოხრჭე მანძილი, თავისი ტექნიკური მონაცემები და ჩვენ ვალდებული ვართ იმ თავის ტექნიკურ მონაცემებს ვიცნობდეთ და გავითვალისწინოთ. გინდა არ გინდა აი ამდენს გადის შენი მანქანა წამში. ახლა გამომდინარე გეცოდინება რომ თათ ესე იგი იმაზე რა ქვია კრინოს მიდება თუ ბამპერის მიდება უკანა ბამპერზე არ არის არის მომასწავებელი.